ამერიკული მულტიმედიური კომპანია Netflix-ი წარმოგიდგენთ კომედიური ჟანრის სატელევიზიო შოუს სახელწოდებით The Ranch. სიუჟეტი ძმები ბენეტების გარშემო ვითარდება. სცენარის მიხედვით ახალგაზრდა სიმპათიური სპორტსმენი კოლტ ბენეტი ფინანსური პრობლემების მქონე მამის დასახმარებლად საგვარეულო ფერმაში ბრუნდება, სადაც მის უფროს ძმას ჯეიმსონს ხვდება. ძმები არსებული რთული ვითარებისა და მშობლების ბუნდოვანი ურთიერთობების დალაგებას ცდილობენ, რომლებიც დაშორების მიუხედავად კვლავ ხვდებიან ერთმანეთს. სერიალში მთავარ როლებს ეშტონ კაჩერი, დენი მასტერსონი, სემ ელიოტი და დებრა უინგერი ასრულებენ. The Ranch-ის პრემიერა 2016 წლის 1 აპრილს შედგა. WeVideo ვიდეო რედაქტორია, რომელიც ბრაუზერ Chrome-თანაა თავსებადი. მას სამი ტიპის ინტერფეისი გააჩნია, რომლებიც ერთმანეთისაგან სირთულის დონით განსხვავდებიან. შესაბამისად, WeVideo გამოადგებათ როგორც დამწყებებს, ასევე გამოცდილ მომხმარებლებსაც. ვიდეო რგოლების დასამზადებლად მასალის ატვირთვა შესაძლებელია პერსონალური კომპიუტერიდან, ასევე Google Drive-ის, Instagram-ის, Flickr-ის, Facebook-ის, Dropbox-ისა და OneDrive-ის რესურსებიდან. პროგრამას ვიდეო რედაქტირების ისეთი ინსტრუმენტები გააჩნია, როგორებიცაა კადრების მოჭრა, ტექსტის დამატება, სპეცეფექტები, მუსიკალური ფონით უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. სამუშაოს დასრულების შემდეგ მომხმარებელი მზამასალას ინახავს Google Drive-ის, Dailymotion-ის, YouTube-ისა და Vimeo-ის პლატფორმებზე. თუ PDF ფორმატის დოკუმენტებთან გიწევთ მუშაობა, გირჩევთ პროგრამას Wondershare PDF Elements, რომელიც Windows-ისა და Mac-ის დესკტოპურ ვერსიებზეა გათვლილი. პროგრამის რედაქტირება ისეთ სეგმენტებს მოიცავს, როგორებიცაა შრიფტის შერჩევა და მისი ზომის თუ ფერის შეცვლა. გარდა ამისა, მომხმარებელს შეუძლია დოკუმენტის შემადგენელი გრაფიკული გამოსახულებების რედაქტირება, მათი წაშლა, ახლის დამატება და ზომებით მანიპულაცია. პროგრამას PDF ფაილში 300 სხვადასხვა ფორმატის დოკუმენტისა თუ გამოსახულების კონვერტაცია შეუძლია. გარდა ამისა, გათვალისწინებულია სხვადასხვა დოკუმენტების დახარისხებისა და ერთ მთლიან დოკუმენტად აკინძვის ფუნქციაც. მასალის უსაფრთხოების მიზნით გათვალისწინებულია მისი პაროლით დაცვის მექანიზმი. საინტერესოა ისიც, რომ მომხმარებელს ელექტრონული ხელმოწერის დასმაც შეუძლია. ყოველდღიურმა ბრიტანულმა გამომცემლობა Guardian-მა ცნობილი ერაყელი არქიტექტორის პრიცკერის პრემიის პირველი ლაურეატი ქალის ზაჰა ჰადიდის მიერ დაპროექტებული საუკეთესო შენობების ნუსხა შეადგინა. სიაში პირველი ადგილი პეკინში მდებარე Galaxy Soho-მ დაიკავა, რომელიც საოფისე ფართებისა და უძრავი ქონების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დეველოპერული კომპანიის Soho-ს დაკვეთით აშენდა. Galaxy-ის საერთო ფართობი 330,000 კვადრატული მეტრია. 4 გუმბათოვანი კოშკისგან შედგება, რომლებიც ერთმანეთს ხიდებისა და პლატფორმების მეშვეობით უკავშირდებიან. კომპლექსში სულ 18 სართულია, მათგან 3 მიწის ქვეშ მდებარეობს. შენობის ინტერიერში შუშა, უჟანგავი ფოლადი და მინით გამაგრებული თაბაშირი ჭარბობს. ექსტერიერი კი ალუმინისა და ქვაშია გადაწყვეტილი. ზაჰა ჰადიდის სხვა პროექტების მსგავსად Galaxy Soho-ც აზრთა სხვადასხვაობისა და დაპირისპირების ობიექტად იქცა, თუმცა დღესდღეობით ის 21 საუკუნის არქიტექტურის ნიმუშადაა აღიარებული. კომუნიკატორი